კინგსელებო, მოგესალმებით და გილოცავთ მათემატიკის ოლიმპიადის მეორე ტურში გადასვლას. Მინდა შეგახსენოთ, რომ მეორე ტურის მონაწილე ყველა კინგსელს ეძლევა უნიკალური შესაძლებლობა მოიპოვოს საქართველოში პირველი მოსწავლის საიდენტიფიკაციო ბარათი Kings ID Card. Ეს ბარათი იქნება კინგსელის სტატუსისა და წარმატების დამადასტურებელი და ამასთანავე მას ყველა მოსწავლისთვის საჭირო ფუნქციები ექნება. Ახლა კი გთავაზობ მათემატიკის ოლიმპიადის მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. Განვიხილოთ მე-6 კლასი. მე-6 კლასის ტესტის ჯამური ქულა 40. ტესტი შედგება 8 სავარჯიშოსა და 2 ბონუს საკითხისგან. Თითოეული დავალება 5 ქულიანია. Პირველ სავარჯიშოში მონაწილემ უნდა გამოთვალოს მოცემული გამოსახულების მნიშვნელობა. Მეორე საკითხი ეხება 2 უცნობი რიცხვის ნამრავლის გამოთვლას. მესამე ამოცანის ამოხსნაში კი კინგსელს ლოგიკური აზროვნება დაეხმარება. მეოთხე დავალებაში მოცემულია სახალისო ამოცანა, რომლის ამოსახსნელადაც რამდენიმე მარტივი მათემატიკური მოქმედებაა საჭირო. მეხუთე სავარჯიშოში მოცემულია ამოცანა წილადებზე, მეექვსეში კი სიჩქარეთა შედარებაზე. მეშვიდე და მერვე ამოცანების ამოსახსნელად რამდენიმე თანმიმდევრული მათემატიკური მოქმედების შესრულება აუცილებელი. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებას, ის მონაწილეებს დამატებითი ქულების მოპოვებაში ეხმარება. პირველი ბონუს დავალების ამოხსნაში კინგსელს ლოგიკური აზროვნება დაეხმარება. მეორე ბონუს დავალებაში კი მოცემულია განტოლება. კინგსი ყველა კინგსელს წარმატებულ ასპარეზობას გისურვებთ.